ერთ დავამატებ უბრალოდ მართლა არ მიკვირს არც ჩართულობაზე რომ თურმე არა საჭირო ქალების საკითხებს ქალები განიხილავდნენ და წარმოადგენდნენ მართლა არ გამკვირვებია ჩვენ შეშმოსფეროშიც ძალიან ჩვეულებრივად ეს მიდგომა არის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ტრიბუნაზე გაეროს შემოქმედთა უფლების კომიტეტში ისე წარვადგინეთ კანდიდატი 1000 საკონსტიტუციო საბჭო არის თუ სახელმწიფო თუ მთავრობასთან თუ სხვა უწყებებთან მათ შორის იუსტიციის სამინისტროსთან არც ერთი ამ საკონსტიტუციო მექანიზმის ფარგლებში ეს საკითხი არ განხილულა, მე ვამბობ საქვეყნო მნიშვნელობის საკითხი არ დასმულა, არ განგვიხილავს წინასწარ კი არა, პროაქტიული ინფორმირებაც კი არ მომხდარა ჩვენი, ამიტომ ამის მერე მართლა არაფერი არ მიკვირს პირადად მე.